ვითი იყიდეთ აუქციონზე აგრესულა. Aukcionze agresor, როგორ იყიდეთ სოფელს ნაკლიდან იმაშვებით სოფელს ჩაგრა? შე როგორ აგონია? სოფელს ხოლმე არ უნდა არსებობა არ უნდა. სამსახურთა ხომ მიმძალ. სადა? არ გახცეს ფაქტი. ეხლა სათითაო თქვა ჩამოგივიდა. საჩივარი რომ დაწერე. ხო, შეიძლება მოგვიო და გაქცევენ პასუხი. როდი? რაღაც რომ როცა მიწა შეიძლება მიიდება. სოფელს მიიდება. აუქციონზე დაიყიდო, ხარაკაძე დაიყიდო. იუ, იყო ამის იყო ამის ამბზანე მოიცა. საბოლოოდ ხალხი ის მისავუშტებს. მისავუშტებს, გეკითხა, მისავუშტებს. აუქციონი თუ ვინა არიში და თუ არ ვინა და იყვირე, მაშინ და იყავი მასე. თქვენ თქვენ დაიგეთ გაზის, გაიგე. არის გაზის ყოველთვის. სამსახურში საიდან დაიგეთ რომ ვინდა იყიდებოდა სხვა აუქციონის წესი? არა, ბრძანება იყო ასეთი. ვინც ამუშავებდა. სახელმწიფოს მიერ არ ვიცი რა დაკონკრეტებული მუხლი და ისა, მაგრამ იყო ასეთი ბრძანება, როცა ამუშავებდი შენ მიწას, რა თქმა უნდა, იმ დამუშავების საფასურს ვიხდიდით. კირას ეგრეთ წოდებულს სახელმწიფო ბიუჯეტში შედიოდა ეს თანხა და შემდეგ იყო ასეთი ვითხარით მე რა გინდა ასეთი ბრძანება, ვინ გამოგვიყენებდი გაიგეთ? რა გვარ არ მოზარდი შეკეთება? მომისმი მიწაცებული საძოვარი რაც არის. საძოვარი რაც არის. სადა მოზარდი შეკეთება? მოზარდი შეკეთება სადა არის? როცა იმ დაგვამეზარ არ გამუშავოთ. ვითვისებს სადა მოზარდი შეკეთება? გავიდა თავრობა. როგორ ყალბებთ ყველაფერს? გაყიდა და უიძლე მაგრამ ვერ უნდა დაახჭერა. თავრობა მოზარდი შეკეთება ჩამოიყანოთ. სახელი ვითხარით ქვენი საკუთარი წები დაგიდეთ 500 დოლარში და ხალხი მოგვიმუშავა დაში და ხო მე კიდე მე მოგრემ და შვილებს ცხოვრება არ უნდა გაგაჭიროს რატოაც იქ ვიღავ